თავსებს მილიონი თანაფრომეთ ჩამოსულით როგორც არის მკვიდრი მოსახლეობა. ქალაქს რომელსაც გაუძურეს ტრამვაი, მეტრო, სანთელი, ზეთი, ჯვარის წერა, ფირში მივახვი, რომ ახლა მეტეხს ეზმანება მწვანე კაზინო, რომ ვერ გავიგეთ აქამდე მტყარის ბუთი, რომ სულ ერთია ივსება მაინც ხაზინა, თუნდაც ხელფასი დაედებროთ ექიმს, რეკრუტებს, ლექტორებს, იმეებს, ადვოკატებს, კირიტკურულებს, მათ ვინც ფუსფუსიტირებიან ღმერთის წინაშე, რომ დასარბევად მივადგებით იმ ბიუროებს, სადაც ადვილად ეწყობიან რადგან მამაშენს, ან მის მამას კარგად უცნობს ცეკას მივანი, ვერკურორჯე როგვენია მთვრალზე მოსკოვში. სტუდენტობისას ერთად ნახეს ღერბი შხიმანა, უწარის ტყეში იანვარი ნისლებს როგორ ჩნის ქალაქში, სადაც ტელეეთერს უთმობდობა მას, ანაც მაკეინს არაფერი რომ თქვა კლინტონზე, სადაც ბავშვებმა არიციან ორდროშობანა და სენატორსაგვარები კი ოხრა მიცოცხლე, რამდენიც გინდა მეგობრობენ სხვაგან ტვიტერზე ან ფეისბუქით მიჯნურობას ერთერთცუა. რამო დახსენებ ამინდების ხალხის ფერის მაისის პირზეს თებერვალის უშნოს უსხრი ასეთ ქალაქში მილიონი თანამშრომელი ჩამოსული თუ როგორც არის კუნგური მოსახლე ქალაქს რომელსაც გაუძურეს ტრამვაი, მეტრო, ქალაქს რომელსაც ამ ყველაფერს პირში მიმართ.